Традиции улицы на сарче у нас шоу оппозиции саган мхарда через дефицит и дач арби амбиции без муцемлуба. Цидан злам диарит слеба, сехли шекмнаске оппозиции партии би ахле бурат гадалаге бит стилобен тумча тумца арц джамши от слеба. Амас боло у керам дени мецли сарче у нас чунем замжера двише ертепс национал ури музраоба да раса перебен данар чени субъекта би сопо берзиси ужети у нахот. Роцесакме националури моцраобис идеологија се да схвиси давале бе бише срулебас ехеба картулоц не баши шчератром не бисмери опозицијури компигурација пучија. Амитомац умравле со бис лидери дарцему небулијаром опозицији изгаертија не бисм цтело бамджера дац исетиве уше дего икнеба рогурце схуела полу арчев не бисе сихо. Залијан чвало бе, тоест објекту да те схвива. Исини силу бе нехарум нахон рагата конфигурација. Роцесак исини картулоц не бас ајуве бе. Конфигурацијата и сини картулоци мас вера мартхебеда, ами тоа ми фалобен, када диен, кад моди ја нертманечи, тоа се аршвели, тарапери, картулоци мада. Салиен да ме жели да ги имајувам, а чем не взе? Радган да мауки да блад гамарџо биси медијара ви се ксарчев не бамде од хитви тадре опозиција гаделаге басицкапс. Националур мозрао бастен цител хазе псаулеп стумца гаертија не бас гегма усматтан, минц царсул шесторит сака шулис партија санда мис хели супле басар муаткенда. Ес лело стратегија ромели церто базе гуарамија мелија сахалтан, хоштарија струаса да джапаридзис гирчтан саупропс. Момавол партнерепс чер арам хелс националури мозрао ба. Тумца опозицијури ганцхаде беби адастурепсром моулуднел сијахле Арунда велодот. Јуани Шулма од 6 октомври сарчевнеби акција ертква референдумат, да амитом ძალიან მნიშვნელოვანია საერთო ფრონტი შექმნა. Ახლა რო იყოს არჩევნები, ჩვენ ავიღებთ სულ მცირე 28%. რატომ გჭირდებათ მაშინ სხვა პარტიები? სწორი სინერგიის გარეშე არ გამოვა ის ამომშეველი, ვინც ელის გარკვეულ, როგორც ვთქვათ, გარკვეულ გაერთიანებას ჩემეს ერთიანობის მოძებას ზოგადად აკლდა ისტორიულად, ტრადიციულად ბევრი ასპექტის გააზრება. ყოფილი და მოქმედი ნაციონალების ერთად ნახვის სურვილი აქვთ გირჩში. თუმცა სანდრო რაკვიაშვილი ხედავს, რომ ოპოზიციონერმა ლიდერებმა როგორც ხშირად ხდება, პარტიული ადგილები და წარმოსახვითი თანამდებობები ვერ გადაინაწილეს. არჩევნებში დამოუკიდებლად ბრძოლის გამბედაობა, როგორც ჩანს, არც გიორგი გახარიას პარტიას აღმოაჩნდა. ამიტომაც საჯაროდ ამბობენ, რომ კარცხია სტოვებენ მხოლოდ მათთვის, ვინც პარლამენტში ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის კოალიციის წინააღმდეგია. თავიდან ავიცილოთ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის კოალიცია მომდენო პარლამენტში. ამ მიზნის ირგვლივ ნებისმიერი პარტიისთვის, ორგანიზაციისთვის, ადამიანისთვის ჩვენი კარი ღია და ჩვენ ამ ადამიანებთან საუბრობთ. ამჯერა რომ რაიმე ორი განსხვავებული პოლიტიკური ძალა, სადაც ერთხელ ეს არის ნიკა გვარამია, მაგალითად მეორე ხელ ეს მიხეილ სააკაშვილი და თინა ბოკუჩავა, თვითონ ამბობენ რომ ქართულ ოცნებას არ შეუკრავენ კოალიციას და შეუკრავენ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას და მე მართლა გითხრათ არ მესმის რატომ ატყუებენ ამ ურჩევლს რომ ნაცები არიან. ოპოზიციური პლატფორმები და გაერთიანებები ქართულ ოცნებას არ აღელვებს, რადგან მართულ პარტიაში სჯერათ რომ კონსტიტუციური უმრავლესობის მოპოვების რეალური შესაძლებლობა აქვთ, თანაც სახელისუფლებო გუნდი დარწმუნებულია რომ საზოგადოებას ოპოზიციის გაერთიანების რეალური მიზეზიც კარგად ესმის და მანდატებსაც არ მისცემს მათ ვინც მუდმივად ქვეყნის დაზიანებას ცდილობს. შეიძლება დღეს სხვადასხვა სახელებით გამოდიან, თუმცა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ისევე როგორც მათ გაერთიანებას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. რადიკალიზმი და რადიკალები ყოველთვის განწირული იქნებიან მარცხისთვის. 2012 წლიდან მოყოლებული ეს გახლავთ ადამიანები, ვინც აჯანჯღარებს ჩვენს ქვეყანას. ნაციონალური მოძრაობა ამ პერიოდში რამოდენიმე ნაწილად დაიშალა. ეს არის თვითონ ნაციონალური მოძრაობა, იქ მელია გვარამია, იქ გირჩი ზურაბ ჯაფარიძე, ლელო. დღეს ისინი რა კონფიგურაციით შეერთდებიან, მთლიანად გაერთიანდებიან თუ ნაწილ-ნაწილ გამოვლენ, ამას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ ეს არის მაინც ნაციონალური მოძრაობა. რაც არ უნდა ცენტრების შექმნა, რაც არ უნდა რებრენდინგი აკეთონ, რაც არ უნდა ლოგოები იცვალონ, თავიანთ პოლიტიკურ წარსულს ამ პოლიტიკური სატელიტური პარტიის ლიდერები ვერ ამოშლიან თავის ცხოვრებიდან. ოპოზიციურ ერთობებზე საუბარი არჩევნების წინ ბევრჯერ ნანახი პოლიტიკური კინოა, კინო, რომლის ფინალიც წლიდან წლამდე ერთმანეთს გავს.